სასტუმრო მამიდას მფლობელმა როენა ხუცურაულმა 30000 ლარი გადაიხადა და ის თავისუფალია. პროსტიტუციისთვის ადგილის გადაცემაში ბრალდებულმა ციხე გირაო სანაცვლოდ დატოვა. რუსთავის ქალთა ციხესთან როენას ადვოკატი და ახლობლები დახვდნენ. მას ჟურნალისტებთან კითხვებზე პასუხი არ გაუწია. ადვოკატი კი აცხადებს, რომ ხუცურაული გამოძიებასთან ითანამშრომლებს. ხოლო გაიხსნება თუ არა სასტუმრო მამიდას ნაცვლად კათარზისი, ეს საკითხი ადვოკატისთვის უცნობია. Harvey, keep hot, Mary, than I thought, keep hot, does it? To guys never abonimates, we're quit that, I get it.